Lopotas Hobashi Mimdinare Molinov's political party, Sartartolos, Zatsa Moroba party, Shepas, with the Skola Perishes as well as Provocatia, Rosetis and Sartartolos Mukhidan, Koranashar Sabulimakali, political temperature response, Medicip Kalis Kamuchena, Sajero Atshadeps, political party, Sartartolos. მოგახსენებათ ორი დღის წინ ხუთი ადგილობრივი მოქალაქე გაუჩინარებული იქნა რაზეც მეორე დღეს ადგილობრივი საინფორმაციო საშუალებები რუსთავი ორი ტელეკომპანია იმედი აღწელებდნენ ინფორმაციას გამგებლის წყაროზე დაყრდნობით რომ ამ ადამიანებს ტყეში გზა დაებნათ და დაიკარგნენ და აღმოჩენილი იქნენ რამდენიმე საათის შემდეგ უფრო სწორად მეორე დღეს უკვე გამთენიისას რაც ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება მე მაქვს ადგილობრივ წყაროებზე დაყრდნობით შემიძლია განვაცხადო რომ ეს ადამიანები იქნენ მძევლად აყვანილი და გატაცებული